დღევანდელ დღეზე. ბატონი ავთო ჩვენს გვერდით არის ახლა სტუდიაში. თქვენ ახსენეთ ინტერვიუში მისი გვარი. და შესაბამისად ძალიან საინტერესოა რა კონტექსტში, რა ინფორმაცია გაქვთ და ასე შემდეგ. ვინ არის თქვენთან? ავთანდილ მარგიანი. მანთ მე არ გეტყვი, მე საქმე არ მაქვს. მარგიანი ამაში იყო ყველაზე უმცირესი კაცი, რომელსაც არავინ არაფერს არ ეკითხებოდა და ხო. აშუაშია მარგიანი შეიძლება რაღაც დაავალოს, ეს არ არის ის. თავარი ის არის დამეგდეთ ყური. ვინ კაცსა ბრძანება გამსახურდიას მოკლეს. ამას რატო არ იძლიათ თქვენ? ვინ კაცსა და შევანაძედან დაწყებული შოთა კვირაია, იოსელიანი და გულუა. და ვინ გაყიდა ბოლოს გამსახურდია, რომელიც სადაც ცხოვრობდა, იმ სახლში აღარავინ აღარ არის, ყველა გადასახდა. ამას რატო არ იძლიათ თქვენ? ვინ გაყიდა? ვინ გაყიდა იმ მეგრელმა ხალხმა, ვინც გამსახურდია ცხოვრობდა? ბატონო თენგიზ, ერთი წუთით იყავით, თუ შეიძლება ჩვენთან ხაზზე, მე სტუდიაში მინდა შეკითხვა დავსვა ბატონო ავთო, აი ახლა საუბრობდა თენგიზ კიტოვანი, რომ ესო აწყობდა ხელისუფლებას და კონკრეტულად შევარდნაძესო და ჩამოთვალა გვარები მკვლელობაზე და ამბობს, რომ შეუძლებელი იყო, რომ ეს ყოფილიყო თვითმკვლელობა. თქვენი პასუხი რა არის ახლა? არა, ნუ ახლა გადახდილიაო ფული კილერებისთვის ეს კაცი ამბობს. მაშინ რაც იმალება ჩამოვიდეს და დაგვეხმაროს და გავხსნათ ეგ სამი. ვინ იმალება კიტოვანი? თქვენ მაშინ იყავით იმ ხელისუფლების წარმომადგენელი, რომელმაც გადატრიალების შედეგად დაამხო გამსახურდია. ხუასია, მოდი. არა, როგორ არის? ამათმა დაამხეს. ვინ დაამხო? გასრავად. დიდი ბოდიში. ამათმა ვინც გვერდში. თქვენ მოვედით არჩევნებით, რას ლაპარაკობ შენ? რა ვზანებთ, როგორ გეკადრებათ? ვინ დაამხობა? გამსახურდიას ჩვენ დავამხობდით, მე? რა სიტყვით ბატონო კონსტანტინე? იმას ამოუწყდეს ოჯახი. უპირველეს ყოვლისა, გამსახურდიაზე მიდგება საქმე, იმას ვიტყვი რომ